მარტო როცა ახალდაწყებული ქონდა მუშაობა და საოცარი საყვედური მივიღე. თანასწორად გაჩვენებდა თავს. გიქმნიდა იმის ილუზიას, რომ რაღაც განსაკუთრებულ საკეთებდი, რომ ეს იყო ახალი საქმე და რომ განსხვავებული ტელევიზია იყო რუსთავიორი. მან შექმნა საოცარი გუნდი და საოცარი გუნდურობის განცდა თითოეულ ჩვენთაგანში. ენერგიით სავსე ადამიანი იყო და ძალიან დიდი ოპტიმისტი. 90-იანი წლებია გამოვლელი ამ ადამიანს და ამ ტელევიზიას და აი მაშინაც კი ის ძალიან კრიზისული სიტუაციები და თემთვის არის წარმოუდგენელი ეროსის თავი მოეკლა. მით უმეტეს უკვე რამდენიმე დღე გავიდა და ჯერდება რაღაც მტკიცებულებები, რაღაც ახალი ინფორმაცია და ჯერჯერობით მაინც ჩვენთვის არ არსებობს ის არგუმენტები, რომ ვირწმუნოთ, რომ მან თავი მოეკლა. იყო ერთ-ერთი გამორჩეული და ალბათ ყველაზე ნიჭიერი პიროვნება, ვისთანაც მე ოდესმე მიმუშავია და მქონია შეხება. მას ჰქონდა რაღაც საოცარი ალღო და ნიჭი, ეპოვა ადამიანები და დაიყენებინა ისინი ძალიან საჭირო და სწორ პოზიციებზე. იყო ძალიან წარმატებული და ნაყოფიერი თანამშრომლობა ჩვენ შორის, რაღაც ახლის კეთება, ახალი ლიმიტების რღვევა, წინსვლა მუდმივად. საჭიროა, რომ რაც შეიძლება მეტი ფაქტი მოვიძიოთ, ფაქტებს შორის რაღაც ლოგიკური კავშირი ვიპოვოთ და ამის შემდეგ დავიწყოთ საუბარი ან ერთ ვერსიაზე, ან მეორეზე. ეროსი იყო ჩემი პროფესიული კარიერის პირველ ეტაპზე, რისაც მე მთელი ჩემი ცხოვრებით ვარ მადლობელი მისი. იმის რომ არ ყოფილიყო, მე არ ვიქნებოდი რუსთავიორი, ის რომ არ ყოფილიყო, არ იქნებოდა რუსთავიორი და ის რომ არ ყოფილიყო, უბრალოდ მეც არ ვიქნებოდი. ესეთი როგორც ახლა მე ვარ. ბოლოს უკვე იყო მეგობარი ჩემი, ხშირად ქონდა ურთიერთობა, ურეკავდით ერთმანეთს, აზრებს ვიზიარებდით. კეიფობდით? როცა გავიდა პირველი რეპორტაჟი, დღემდე მახსოვს, თამაზ ნადარეიშვილზე იყო ეს რეპორტაჟი, გამოვიდა კაბინეტიდან, ესე გავიცანი, მანამდე არ ვიცნობდი და მითხრა, რომ ძალიან მაგარი ხმა გაქვს და აი ეგ ხმა გაგიქაჩავსო. არის უამრავი კითხვის ნიშანი, აი ვიდეო კამერიდან დაწყებული, მიბრუნებულიდან, იგივე მკვლელობის ადგილი დამთავრებული, აი ამ ღვედით და ასე შემდეგ. მოკლედ აღარ მინდა ახლა მთელი ამ ექსპერტიზის დეტალებზე ვისაუბრო. მეჭვება, რომ ეროსის თავი მოეკლა და არ მჯერა ამის, აი მართლა ძალიან ძნელად დასაჯერებელია და ძალიან მყარი, ესე ვთქვათ, საბუთები უნდა იყოს და მტკიცებულებები იმისთვის, რომ ეს დავიჯეროთ. მე მქონდა შეხვედრა არაპოლიტიკური, ეს ამ ყოველთვის მიღმა, ჩვენ გვინდოდა რომ მას ჩემ ჟურნალში, სიტიში ეწერა ბლოგები.